დავით უსუფაშვილი, რესპუბლიკური პარტიის ლიდერი, ქართული ოცნება უპასუხებს ჩვენს კითხვებს. მოგესალმებით ბატონ დავით. ნდიაის კვლევის თქვენი შეფასება. მოგესალმებით. სალამშვიდობის. ჩვენი შეფასება იქნება 1 ოქტომბერს. ქართული ხალხის შეფასება მიმდინარე პროცესების და მოვლენებისადმი. ჩვენ არაერთხელ გვითხოვს, რომ ბევრი კვლევა ტარდება. ამ კვლევების განსხვავებული მეთოდოლოგია და განსხვავებული მიზნები და ამოცანები განსხვავებულ შედეგს იძლევა. ამიტომ ჩვენ არც ერთ კონკრეტულ კვლევაზე არ ვაკეთებთ აქცენტს. ემზადებით არჩევნებში გამარჯვებისთვის. დინამიკა უცვლელია. ქართული ოცნება თავისი პოპულარობით, ხარდაჭერით მატულობს. ნაციონალური მოძრაობის მაჩვენებლები კლებულობს. დანარჩენი 1 ოქტომბერს გამოჩნდება. ბატონ დავით, არის ერთი საინტერესო ციფრი ამ კვლევაში. მე მაინც მინდა რომ გთხოვოთ დეტალიზაციაში შესვლა ამ კვლევის. 76% არიცნობს ბიძინა ივანიშვილის გეგმას. ასე ამბობს ნდიაის კვლევა. სამაგიეროდ მართალია კითხვა ცოტა სხვადასხვანაირად არის ფორმულირებული, მაგრამ 47% იცნობს ვანო მერაბიშვილის გეგმას, რაც გააკეთებს ის ქვეყანაში ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში დარჩენის შემთხვევაში. არის თუ არა ეს ხარვეზი ქართული ოცნების? ქართული ოცნების ხარვეზად მე ვერ ჩავთვლი რაიმე კვლევის ხარვეზებს. ბიძინა ივანიშვილის გეგმა ქართველი ხალხისთვის ცნობილია. ეს არის ხელისუფლების შეცვლა, სამართლიანობის დამკვიდრება ამ ქვეყანაში, დაზღვევა ყველას, სოფლის მეურნეობის აღორძინება მილიარდიანი ფონდით, დეცენტრალიზაცია, განათლების სფეროში სერიოზული რეფორმები. გეგმა ბიძინა ივანიშვილის ცხადი რომ არ ყოფილიყო მისი გამოჩენის პირველი დღეებიდანვე, ცხადია მას ვერ ექნებოდა ეს ფარდაჭერა. აბა მაშინ რას ნიშნავს 76% ბატონ დავით? საიდან არის ეს ციფრი მოტანილი? ძალიან მაღალი ციფრია, საიმისოთ რომ არჩევნებამდე ერთი თვით ადრე 76%-მა თუ არ იცის რას გეგმავს კონკრეტული კოალიცია, არის ძალიან რთული არჩევნებზე გადაწყვეტილების მიღება. არა, მგონია რომ ეს ასეა. ვანო მერაბიშვილის გეგმა ნათელია, მას უნდა ხელისუფლებაში დარჩენა. ბიძინა ივანიშვილის გეგმა ასევე ნათელია, მას უნდა ქვეყნის კრიზისიდან გამოყვანა. რაც შეეხება კითხვების ფორმულირებას, ამაზე მე ვერაფერს გეტყვით, ვერც ჩატარებულ მეთოდოლოგიაზე. ბიძინა ივანიშვილის გეგმა ნათელი რომ არ იყოს საზოგადოებისთვის, 76 კი არა და 96%-ისთვის, მაშინ საზოგადოების ის მხარდაჭერა ვერ ექნებოდა ივანიშვილის და კოალიცია ქართულ ოცნებას, რაც ყოველდღიურად დემონსტრირდება. ყოველ ორ კვირაში ერთხელ ნათელი ხდება სხვადასხვა ქალაქებში ჩატარებული უზარმაზარი დემონსტრაციებით. ასე რომ ამ კითხვებიდან გამომდინარე და ამ კითხვებზე პასუხიდან გამომდინარე, ჩვენ არანაირ დასკვნას არ ვაკეთებთ. ბატონ დავით, თქვენ ფიქრობთ, რომ გეგმები რომ არ იყოს ნათელი და ცნობილი ხალხისთვის, პირველ რიგში ხელისუფლება არ იქნებოდა ასე გადარეული, პირველ რიგში ხელისუფლება არ იქნებოდა ასე შეშინებული, ისხდებოდნენ მშვიდად და დაელოდებოდნენ არჩევნებში გამარჯვებას. ეს ასე არ ხდება და ესეც ყველაზე კარგი ინდიკატორია იმისა, რომ ივანიშვილის გეგმები სწორედაც რომ ყველასთვის ნათელია. ბატონ დავით, თქვენ მაინც ფიქრობთ, რომ საზოგადოების დემონსტრაციებში, უბრალოდ აქციებში, თქვენს მიერ დაგეგმილ წინასაარჩევნო აქციებში მონაწილეობა უფრო კარგი საზომია და ზუსტი საზომია საზოგადოებრივი განწყობების, ვიდრე კვლევები? მე ეს თქვი სწორად გამიგეთ, რაც თქვი მე კი. ესე იგი, აქ არ არის ჩადებული თქვენ სკეფსისში დამოკიდებულება NDI-ს მიმართ, უარყოფითი? ეს მხოლოდ ეს თქო თქვენი ხედვა ასეთი, თუ თან პარალელურად თქვენ იმასაც ამბობთ ამით, რომ NDI-ს კვლევა აქვს ხარვეზები სულ ცოტა და აქვს დაკვეთები უფრო მეტი. უკვე ძალიან კაფიოდ დასაწყისშივე. მე დამრჩა ბუნდოვანი, თქვენ ენდობით თუ არა NDI-ს კვლევას? კიდევ ერთხელ ამ ეტაპზე რომ თქვათ, აი ამ კონკრეტული კვლევის გამოქვეყნება. საქართველოში ჩატარებული კვლევები, რომლებიც აჩვენებენ ერთმანეთისგან სრულიად განსხვავებულ შედეგებს, ნორმალურ და მოაზროვნე ადამიანს ნებისმიერს, არამხოლოდ მე, მიუთითებს იმაზე, რომ კვლევების შედეგები უნდა გავითვალისწინოთ, მაგრამ არ უნდა დავეყრდნოთ და არ უნდა გავაფეთიშოთ. ნებისმიერ მოაზროვნე ადამიანს მიუთითებს ამაზე და მე ამითი არც არავისგან არ გამოვირჩევი. მე მგონი ნათელი ამ საკითხში. მოდით მაშინ ასე დავსვათ კითხვა, რას ითვალისწინებს ქართული ოცნება ამ კონკრეტული კვლევიდან? არ ეყრდნობით, მაგრამ ითვალისწინებთ, როგორც თქვენ თქვით, რას ითვალისწინებთ? ჩვენ ვეცნობით ამ მონაცემებს, ვაანალიზებთ ყველას და ვითვალისწინებთ იმაში, რომ ჩვენ როდესაც გეგმავთ ჩვენს შეხვედრებს, როდესაც ვაწყობთ ჩვენს პროგრამას, როდესაც ვაწყობთ ჩვენს ტაქტიკას, როდესაც ვხედავთ ზოგადად 7-8 კვლევა ერთობლიობაში რა სურათს იძლევა, ამა თუ იმ რეგიონში როგორია განწყობები, განწყობების დინამიკა, ამა თუ იმ სოციალური ჯგუფების დამოკიდებულება,
ამა თუ იმ პრობლემებისადმი მოსახლეობის დამოკიდებულება. Მაგრამ ჩვენ ამ დასკვნებს ვაკეთებთ 7-8 სხვადასხვა კვლევისგან, დაგვიტოვეთ უფლება, რომ ზოგს მეტად ვენდობოდეთ და ზოგს ნაკლებად. Ეს არის მეთოდოლოგიის საკითხი, ეს არის კითხვების ფორმულირების საკითხი. Როდესაც კითხვა ასე ადასმული ივანიშვილის დაძახილზე გამოხვალ თუ არა ქუჩაში, ეს პროპაგანდისტული კითხვა რა თქმა უნდა. Იმიტომ რომ ივანიშვილის ქუჩაში დაძახილზე რაზე ეძახის ხალხს, ეს უნდა იყოს, ხო? Და ივანიშვილის დაძახილია ესა, თუ ხალხის დაძახილია იმაზე, რომ არჩევნების შედეგებს თუ ის იქნება გაყალბებული არჩევებული. Ასე რომ კვლევებთან დაკავშირებით მე კიდევ ერთხელ და ძალიან კაფიოდ მინდა ვთქვა და მეც და სხვანაირად პასუხს ვერ გაგცემთ. კვლევებთან დაკავშირებით ჩემი პირადი დამოკიდებულება კვლევების სხვადასხვა კვლევების მიერ დაჩვენების სრულიად განსხვავებული შედეგების გამო ვერც ერთ კონკრეტულ კვლევაზე მე ვერ მექნება ისეთი ნდობის ხარისხი რომ იქედან გამომდინარე გავაკეთო მხოლოდ დასკვნები. ეს რაზე მეტყველებს ბატონ დავით? ეს მეტყველებს იმაზე, რომ კოალიციაში თქვენ აი ეს რაზე მეტყველებს, რომ არენდობით უბრალოდ კვლევებს, იმიტომ რომ არაკომპეტენტური ადამიანები ატარებენ თუ ზოგადად სოციოლოგიური კვლევები არ მიგაჩნიათ საკმარის დასაყრდენად წინა საარჩევნო პროცესში? როდესაც მე დღის განმავლობაში ხდება უამრავი ადამიანი. უამრავი ადამიანი რომელიც თვალის ჩაკვრით, მინიშნებებით ეუბნება რომ ხარს მიჭერს, მაგრამ ვერ გაჩერდება ჩემთან შეხვედრაზე. როდესაც მოდიან ადამიანები და მეუბნებიან რომ 10-15 მათი მეზობელი შეხვედრაზე არ გამოვიდა, იმიტომ რომ არ უნდა რომ ღია დაფიქსირდეს, იმიტომ რომ იციან რომ პრობლემები შეექმნებათ. ასეთ ვითარებაში ჩატარებული კვლევები, როდესაც მოქალაქეებმა არ იციან ვინ ეკითხება, რას ეკითხება, რატო ეკითხება, ვინ რას იწერს, რატო იწერს, სად მიდის ეს ინფორმაცია. ასეთ მეთოდოლოგიით ჩატარებულ კვლევაზე რო გქონდეს გარკვეული არც თუ მაღალი ხარისხი ამ ციფრების ნდობისადმი, მე მგონი არის სრულიად ლოგიკური და კიდევ ვიმეორებ, ეს არ არის რაიმე ჩემი მიგნება, ეს არის ნებისმიერი საღადმოაზროვნე ადამიანისთვის მე მგონი ნათელი. ჩატარდა კვლევები, რომელშიც მაგალითად გამოყენებული იყო ფარული პასუხის გაცემა. ანუ მოქალაქეებს კონვერტში, მოქალაქე კონვერტჩიდებდა გაცემულ პასუხს და ეს კონვერტი იდებოდა ფართო დიდ ყუთში სხვა კონვერტებთან ერთად, რომლის შედეგადაც სანდოობის ხარისხი, მოქალაქის დაცულობის ხარისხი იყო მაღალი. მაგალითს გეუბნებით, როდესაც შესაძლებელია კვლევის სანდოობა გაიზარდოს. მაგრამ კიდევ ვიმეორებ და მე ამ თემაზე საუბარს ვასრულებ, თუ სხვა თემები გაქვთ, დიდი სიამოვნებით გაგცემთ პასუხს. კოალიცია ქართული ოცნება აყვირდება ძალიან ყურადღებით საზოგადოებაში მიმდინარე მოვლენებს. უშუალო შეხვედრების დროს, მოსახლეობასთან საუბრების დროს, ჩატარებული უამრავი კვლევის ერთობლივი ანალიზის დროს და ჩვენ გვაქვს ძალიან მყარი და ძალიან დასაბუთებული და ძალიან გამაგრებული დასკვნა იმის შესახებ, რომ ბოლო თვეების განმავლობაში არის სრულიად ცალსახა შეუქცევადი პროცესი. კოალიცია ქართული ოცნების რეიტინგი მატულობს, ნაციონალური მოძრაობის კლებულობს და ჩვენ გვაქვს მეტი მხარდაჭერა ვიდრე ნაციონალურ მოძრაობას. დღეს პოლონეთის და შვედეთის საგარეო საქმეთა მინისტრებთან შეხვედრის დროს თავად ბატონმა მინისტრებმა აღნიშნეს და მიულოცეს ბიძინა ივანიშვილს ის, რომ მისი შედეგები, მოსახლეობის მხარდაჭერა დიდი და სერიოზული ნაბიჯებით მიდის წინ. მიულოცეს თემზანეთ? თქვენ ამბობთ რომ მიულოცეს. როგორ? მილოცვა გამოიყენეთ, ეს რაღაცა მხარდაჭერის ფორმატი იყო ესეთი მაღალი რანგის პოლიტიკოსების სტუმრობა თქვენთან. სოფლიოში ცნობილი ორი პოლიტიკოსი იყო თქვენთან სტუმრად. მილოცვა ნიშნავდა უკვე მხარდაჭერას თქვენ ესე აღიქვით? ჩვენთან არ იყვნენ მოსული ჩვენ მათ ასე ვთქვათ ნეიტრალ ტერიტორიაზე სასტუმროს შენობაში. დიახ, შეხვდით. Ну, არ ვიცი ახლა ზოგადად მაღალი რანგის პოლიტიკოსები და საგარეო საქმეთა მინისტრები ხვდებიან და ესაუბრებიან იმ ადამიანებს, რომლებთანაც და სურთ და წარმოუდგენიათ აუცილებლად და შესაძლებელია. მაგრამ მხარდაჭერის ფორმატად აღიქვით თქვენ ეს ბატონ დავით? ეს იყო მხარდაჭერა? ეს იყო მხარდაჭერა ქართული ოცნების ლიდერის მიმართ გამოხატული? უკაცრავად, ახლა საგარეო საქმეთა მინისტრები, სერიოზული ქვეყნები, სერიოზული მინისტრები, იმდენად სერიოზული ადამიანები არიან, რომ ქვეყანაში არ ჩადიან იმისთვის, რომ რომელიმე პოლიტიკურ ძალას მხარდაჭერა გამოუცხადონ. მე მგონი ეს ელემენტარული ამბავია. არა, თქვენ როცა ბრძანეთ, რომ მოგვილოცესო მზარდი მხარდაჭერაო, ეს რაღაცნაირად სიხარულის გამოხატვასაც ნიშნავდა მათი მხრიდან. ესე მომეჩვენა. მე არ დაგიმალავთ, ეს არ მწყენია, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ აქ იმიტომ ჩამოვიდნენ, რომ ჩვენთვის მხარდაჭერა გამოეცხადებინათ.
კარგით, მოდი გადავიდეთ თემაზე, ქუჩაში ხალხის გაყვანა. დღეს ბიძინა ივანიშვილმა რომ მას ასეთი რამ არასდროს არ უთქვამს და მართლაც რომ გადავხედოთ მის განცხადებებს პირდაპირ მას ეს არასდროს უთქვამს, მაგრამ დღეს კიდევ ერთხელ თქვა რომ თუ კი არჩევნების შედეგი ქართულმა ოცნებამ ეჭვის ქვეშ დააყენა. თქვენ ქუჩაში მაინც მოუხმობთ ადამიანებს ასეთი მოტივაციით, რომ ცოცხლად დათვალონ თქვენი მხარდამჭერები. აი ეს რას ნიშნავს? ეს უკვე ნიშნავს თუ არა, რომ ქართული ოცნება ემზადება არჩევნების შემდეგი ეტაპისთვის ქუჩისთვის? ქართული ოცნება ემზადება არჩევნებში გამარჯვებისთვის, ქართული ოცნება ემზადება არჩევნებში მიღებული შედეგების დაცვისთვის, ქართული ოცნება ემზადება არჩევნების შემდეგ ქვეყნის მართვისთვის, ქართული ოცნება ემზადება ყველა კანონიერი კონსტიტუციური მშვიდობიანი მეთოდებით და ფორმებით საარჩევნო წარმატების მიღწევისთვის და მიღწეული წარმატების დაცვისთვის. ეს არის ელემენტარული მზაობის დონე, რომელიც უნდა გააჩნდეს საკუთარი თავის პატივისცემელ ნებისმიერ პოლიტიკურ ძალას და უნდა იყოს მზად იმისთვის, რომ კანონიერი კონსტიტუციური მშვიდობიანი ფორმებით და მეთოდებით დაიცვას მოპოვებული, განსაკუთრებით იმ ვითარებაში, როდესაც ვხედავთ, რომ ხელისუფლება ემზადება ხელისუფლების მიტაცებისთვის და მთელი სახელისუფლებო სისტემა და საძალაუფლებო სისტემა ჩართული ყავს ამ მიზნის შესრულებაში. კონტროლის პალატა, პროკურატურა, პოლიცია, სასამართლოები, ბიუჯეტი, თვითმმართველობა, საჯარო მოხელეები, ჯარი, პოლიცია და ასე შემდეგ. ამ ვითარებაში 1 ოქტომბერს, როდესაც ხელისუფლება ერთი დღით უბრუნდება უკან ხალხს, იმისთვის რომ ხალხმა განსაზღვროს ვის გადასცეს ეს ხელისუფლება. ჩვენ კოალიცია ქართული ოცნება ქართველ ხალხს რა თქმა უნდა ვპირდებით, რომ თუ ხალხი მოინდომებს და მოისურვებს ამ ხელისუფლების, ის რომელიც ხალხს ეკუთვნის, ქართული ოცნებისთვის გადმოცემას და თუ ამ პროცესში ვიღაცა შეეცდება ხელისუფლების მიტაცებას, ჩვენ მშვიდობიანი კონსტიტუციური კანონიერი გზებით რა თქმა უნდა დავიცავთ იმას, რომ ხალხის ძალაუფლება, ხალხის კუთვნილი ხელისუფლება არავინ არ მიიტაცოს. მაგრამ ჩვენ ამას გავაკეთებთ არა მარტო ცალკე, არა მხოლოდ ქართველ ხალხთან ერთად, არამედ დემოკრატიულ საერთაშორისო საზოგადოებასთან ერთად. რა ფორმატში ბატონ დავით, როგორ გააკეთებთ? თუ შეიძლება რომ ეს კითხვა ხა დაისვას, იმიტომ რომ ეს კითხვა არის ლეგიტიმური. მხოლოდ დასათვლელად და ბუნებრივ ვერავინ დათვლის ქუჩაში გამოყვანილ მხარდამჭერებს, ასე ზუსტად არ მოუწოდებს არც ერთი კოალიცია ალბათ თავის მომხრეებს, რომ შეწუხდნენ და ეს ქმედება. ჩვენ არჩევნობამდე 2-3 დღით ადრეც გვექნება სერიოზული და ხალხმრავალი შეკრებები. აი გამოიყვანეთ ქუჩაში ხალხი, თქვა და ყველაზე ცუდი ვერსია თქვენ ჩათვალეთ, რომ არჩევნები არ ჩატარდა ლეგიტიმურად, არ მოხდა ხმის დათვლა სამართლიანად. ხალხი გამოვიდა ქუჩაში, რომ თქვან, რომ ისინი არენდობიან ჩატარებულ შედეგს, არჩევნების დათვლილ შედეგს. არა, რატო მაინც და მაინც ამ სცენარზე მიდიხართ? ეს ხალხი იქნება იმიტომ, რომ ეს სცენარი განხილვის თემაა. არა, ხალხის ეს საკრალური თემა, რომ აი ქუჩაში ხალხი, რომელიც რაღაცნაირად ისეთ მოვლენად იქცევა ხოლმე, რომ არ ვიცი, რაღაცის აპოკალიფსად თუ კულმინაციად თუ ასე შემდეგ. ხალხი ქუჩაში გამოდის საზეიმოდ, ხალხი ქუჩაში გამოდის საპროტესტოდ, ხალხი ქუჩაში გამოდის ერთმანეთის დასანახად და ერთმანეთის გასამხნევებლად. ამიტომ ჩვენ როდესაც საუბრობთ ამ თემებზე და ხას ვუსვამთ კონსტიტუციურ მშვიდობიან გზებს და ფორმებს არჩევნებში გამარჯვების და საკუთარი უფლების დაცვის. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არ ვაპირებთ ქუჩაში რამდენიც არ უნდა ადამიანი შეიკრიბოს, ქუჩაში გამოვწეროთ რაიმე სახელისუფლებო ინდულგენციები ან რაღაცა დოკუმენტები და ქუჩაში ჩამოვაყალიბოთ მთავრობა და ხელისუფლება. არჩევნების შედეგები უნდა შეჯამდეს იქ, სადაც უნდა შეჯამდეს. ეს არის საარჩევნო კომისიები, თუ სადაო საკითხები იქნება სასამართლოები, თუ სადაო საკითხები საერთაშორისო ორგანიზაციების ჯელობისაგანი იქნება საერთაშორისო ორგანიზაციების ოფისებში, იმ ადგილებში, იმ დაწესებულებებში, სადაც შედეგები უნდა შეჯამდეს. ეს იგი მხარდამჭერთა რესურსი. ამის პარალელურად თუ ხალხი თავის ან აღტაცებას, ან აღშფოთებას, ან ზეიმს, ან პროტესტს გამოთქვამს მშვიდობიანი კონსტიტუციური ფორმით, მე არ მესმის რა არის ამაში ან რაიმე გასაკვირი, ან შესაშფოთებელი, ან მოულოდნელი. არჩევნების შედეგების შეჯამებას ქუჩაში ხვდება ხალხი გერმანიაშიც, ინგლისშიც, ჰოლანდიაშიც. მე თავად ყოფილვარ მონაწილე ასეთი შეკრებების, როდესაც პარტნიორ პარტიებს მიუწვევებარ იქ. ასე რომ ჩვენ საუბრობთ ცივილიზებულ, მშვიდობიან კონსტიტუციურ ქმედებებზე. ჩვენ ეს დავამტკიცეთ თვეების განმავლობაში, სწორედ ასეთი ფორმის და მეთოდის შეკრებები ჰქონდა. ამ შეკრებებზე ხან შეძახილები იყო აღტაცების მომავლის იმედიდან გამომდინარე,
ხანი ყო დრტვინვა მოქალაქეების იმის გახსენებაზე, თუ რა უბედურებები დააწია თავს ამ ხელისუფლებამ სხვადასხვა უგუნურებით. ასე რომ წინა საარჩევნო და არჩევნების შემდგომი რაიმე ასეთი ხალხმრავალი აქციები ზუსტად ამ კონტექსში უნდა დავინახოთ და არანაირ სხვა კონტექსში. როდესაც ვამობთ მშვიდობიანი, ეს ნიშნავს მშვიდობიანი, არაძალადობრივი, უიარაღო, ყოველგვარი შეჭრების და შემოჭრების და ათასი უბედურების გარეშე. როდესაც ვამობთ კონსტიტუციური, ეს ნიშნავს იმას, რომ კონსტიტუციით დადგენილი წესებით უნდა გადაწყდეს და დადგინდეს არჩევნების შედეგები. და აი ესაა ის, რაზეც ლაპარაკობს ბიძინა ივანიშვილი 11 თვეა და ამ საუბარში არც ერთი მისხალი არც მიუმატებია და არც გამოუკლია. აი ესე იგი, მხარდამჭერთა რესურსი, მოდით დავაზუსტოთ, გამოყენებული იქნება ყველაზე ცუდი სცენარის განვითარების შემთხვევაში ზეწოლისთვის, რომ როგორი სცენარი უფრო უკაცრავად, ყველაზე ცუდი, ყველაზე თქვენთვის არასასურველი სცენარის განვითარების შემთხვევაში მხარდამჭერთა რესურსი გამოყენებული იქნება ზეწოლისთვის. უბრალოდ ზეწოლისთვის, იმიტომ რომ თქვა ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ და დათვალოს თქვა ხმები, თქვა იქ დაინახოს საერთაშორისო საზოგადოებამ რა რაოდენობის ადამიანი გიჭერთ მხარს, ამაზეა საუბარი. იცით რატომ გეკითხებით ბატონ დავით, იმიტომ რომ თქვენი ლიდერი კიდევ ერთხელ ამბობდა დღეს ძალიან გასაგებად, რომ თუ კი ისე არ იქნა როგორც საჭიროა, დაახლოებით ხარ ციტირებ, უნებრივია პერიფრას ვაკეთებ, მაშინ ჩვენ მხარდამჭერებს გამოვიყვანთ იმისთვის, რომ დაგვთვალონ, ასე ვთქვათ, პირდაპირ ეთერში, დაგვთვალონ ჭიყალებს ჩავსოთ ლაივში, რამდენი ვარ სხვადასხვა ქალაქში. აი ეს ცოტა სხვა ფორმატია, ეხა ეს არ არის რომ საზეიმოდ გამოდის ხალხი. არ ვიცი, შესაძლოა თქვენ ასე ჩათვალოთ, რომ სხვა ფორმატია, მაგრამ მე მართლა ვერაფერს დავამატებ იმას, რომელზეც ხანგრძლივად ვისაუბრე, იმიტომ რომ ქუჩაში ხალხი, როდესაც მშვიდობიანად გამოდის, იმისთვის გამოდის, ბატონო, კიდევ ერთხელ ვამბობ და მე კიდევ გეუბნებით, მეც ვერანაირად ვერ ახსნი ამას. ხალხი ქუჩაში გამოდის, არა იმიტომ რომ ჰობი აქვს ასეთი, არა იმიტომ რომ ცხოვრების ოცნება აქვს, რომ ქუჩაში იაროს. ხალხი ქუჩაში გამოდის ან საზეიმოდ, ან საპროტესტოდ. ეს არის ცივილიზებულ დემოკრატიულ სამყაროში მიღებული ფორმები. არჩევნები, ეს არის ის მდგომარეობა, ის მომენტი, ძალიან მნიშვნელოვანი კულმინაციური პოლიტიკური მოვლენა, როდესაც პოლიტიკური ძალა, რომელიც მიდის არჩევნებზე, ამ არჩევნებიდან ელის ან სიხარულს, ან შესაძლოა დამარცხებას. თუ ჩვენ თავისუფალ და სამართლიან არჩევნებში ქართველი ხალხი გვეტყვის, რომ ის სხვა სანდობს ხელისუფლებას, ჩვენ დავემორჩილებით ამ ნებას. და რით იზომება სამართლიანობა და თავისუფლება არჩევნების? ეს არ გაიზომება უსუფაშვილის, ივანიშვილის ან სხვა ვინმე კონკრეტული პირების შეხედულებებით. ეს გაიზომება, აიწონება კონკრეტული ფაქტებით, კონკრეტული დოკუმენტებით, ადგილობრივი და საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციების დასკვნებით, ვიდეო მასალებით, თქვენს ეთერში, სხვა ეთერებში ნანახი, დანახული და გააზრებული მოვლენებით. ამითი იზომება და იწონება საბოლოო ჯამში არჩევნების შედეგებისადმი მოსახლეობის დამოკიდებულება. და ამიტომ ჩვენ კიდევ ვიმეორებ, როგორც პასუხისგებლიანი და ხალხის პატივისცემელი პოლიტიკური ძალა, მოსახლეობას ვეუბნებით, ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ მათ ქონდეთ არჩევანის გამოხატვის საშუალება, თავისუფლება. ჩვენ ამისთვის მუშაობთ ქვეყნის შიგნითაც და ქვეყნის გარეთაც. ქვეყნის გარეთ მუშაობამ გამოიღო გარკვეული შედეგები უკვე და დარწმუნებული ვარ გამოიღებს მეც, იმისთვის რომ ყველას ჰქონდეს იმისი განცდა 1 ოქტომბრამდე, რომ ეს არჩევნები ნორმალურად შედგება, ნორმალურად ჩატარდება და არჩევნების შემდგომ მოსახლეობასთან ერთად ჩვენ რა თქმა უნდა შევაფასებთ ამ არჩევნებს. და კიდევ ვიმეორებ, არა იქედან გამომდინარე ჩვენ რა წარმოდგენები შეგვეკნება, არა იქედან გამომდინარე რამდენი დოკუმენტი გვეჭირება ხელში, რამდენი ოქმი გვექნება ხელში, რა საჭიროები გვექნება ხელში, რა იქნება საერთაშორისო ორგანიზაციების დასკვნები, ადგილობრივი ორგანიზაციების დასკვნები. მე ამაზე მეტად, ამაზე დაწვრილებით ამ საკითხზე ვერაფერი ვიმატოთ ვერაფერს. გასაგებია, თქვენ დღეს ძანეთ რომ სიებით ხელში დადგებით უბნებზე და რომ ვიდეო კამერებით გაკონტროლდება
სორედ ისია, რომელიც თქვენ კარდაკ არის დროს დაზუსტეთ, თქვენი ვერსია სიის. აი ეს როგორი ფორმით მოხდება? ხომ არ დაემსგავსება ქართული ოცნების მხარდამჭერთა ჯგუფები, რომლებიც როგორც მე წარმოვიდგინე, ხა თქვენი განცხადების შემდეგ იდგებიან საარჩევნო უბნებთან, იმ ქალბატონებს, რომლებიც ციებით ხელში და სხვა მიზნით მართალია, მაგრამ მაინც საარჩევნო უბნებთან იდგნენ და ცოტა ფორმაც ესე იგი. ძალიან მნიშვნელოვანი არგვებდნენ არჩევნების. დიახ. ძალიან მნიშვნელოვანი დაზუსტება გააკეთეს. სხვა მიზნით, მაგრამ მაინც. დიახ, მაგრამ მაინც, იცი, წინა არჩევნების დღეს საარჩევნო უბნებთან დგომა, მაინცა და მაინც კომფორტული არ შეიძლება არ იყოს. იგივე ზუსტად იმ თქვენი მომხრეებისთვისაც, ვისაც შეიძლება ასე ღიად უჭირს გამოხატა თქვენი მხარდაჭერის ვიდეო. დაალექტოთ, მოდი დავაზუსტოთ, მე რა ვთქვი? მე რა ვთქვი? ჯერ ერთი მიზანს აქვს მნიშვნელობა. მეორე, მე არ მითქავს, რომ უბნის წინ ვივიდგებით ჩვენ სიებით და გავაკონტროლებთ ვინ შევა და ვინ გამოვა. ძალიან გთხოვთ ამას ყურადღება მიაქციოთ. დიახ, როგორი ფორმით? თუ საჭიროა ჩანაწერი ნახოთ, გააქვთ თქვენს კამერა იყო აქ. დიახ. მე ვსაუბრობდი იმაზე, რომ ჩვენს წარმომადგენლებს და კომისიის წევრებს საარჩევნო უბანში, ვისაც აქ უბანში ყოფნის უფლება და იქ მუშაობის ვალდებულება, ეს მნიშვნელოვნად განსხვავდება იმ ქალბატონებისგან, რომელზეც თქვენ მიმითითებთ ახლა, გარეთ რომ იდგნენ და აღრიცხავდნენ, ვინ მოვიდა, ვინ წავიდა და რეკავდნენ სადღაც, რომ ვიღაცაზე ზეწოლა მოეხდინა. ეს კი მნიშვნელოვნად ამას კომისიის წევრები გააკეთებენ და არა მხარდამჭერები. ამას გააკეთებენ კომისიის წევრები და არა მხარდამჭერები. ამას აზუსტებთ თქვენ. არ ვაზუსტებ, ზუსტად ეს თქვი მე, იმიტომ რომ მე როცა ვსაუბრობ, რომ ამომრჩეველთა სია, რომელიც მაგიდაზე იდება და სადაც მოვლენ მოქალაქეები და ხელს მოაწერენ და აქედან ამის შემდეგ მიიღებენ ბიულეტენს, რა თქმა უნდა, ეს გაკონტროლდება უბნის შიგნით, აბა შენობის გარედან ამას ვინ და როგორ გააკონტროლებს. ჩვენ ვამბობთ იმას, რომ ის სიები, რომელიც იდება მაგიდაზე, რომელიც არის ჩვენი მხრიდან გადამოწმებული და კიდე გადამოწმება ორჯერ სამჯერ, რომელშიც ჩვენი მახინჯი კანონმდებლობიდან გამომდინარე მინიმუმ 9 მილიონი ქართველი ამომრჩეველი, რომელიც ზუსტად ვიცით, რომ საქართველოში არ იმყოფება, მაინც იქნებიან ამ სიაში შეყვანილი. ამიტომ რა თქმა უნდა, ჩვენ გვექნება აღრიცხული ეს ხალხი და ჩვენს წარმომადგენლებს ექნება ეს სიები და თუ აღმოჩნდება, რომ უბანზე 50 ასეთი კაციდან, რომელიც ვიცით, რომ არ არის საქართველოში, უცებ 30 გამოგვეცხადა, რა თქმა უნდა, ამაზე განგასავტეხთ ჩვენ. განგასავტეხთ კანონით და პროცედურებით, ისე როგორც დადგენილია კოდექსით. ამ გადამოწმებაზეა საუბარი, ამ სიებზეა საუბარი. ჩვენ კარდაკარი ჩავატარეთ, კიდე ჩავატარებთ სამწუხაროდ იმ კიდევ მეორე მახინჯი სისტემის გამო ამომრჩეველთა სიებს სპეციალური ყურადღება ჭირდება და ამ სპეციალური ყურადღებისთვის ვამზადებთ ჩვენ მონაცემებსაც და ხალხსაც. ამიტომ ის შედარება ზონდერ ქალბატონებთან, ესე იგი, ეს იქნება პირველი პრეცედენტი, როდესაც სიები უბნებზევე ვიდეო საშუალებებით გაკონტროლდება. ეს არის, ესე იგი, გასკვნა. ეს იქნება პირველი პრეცედენტი, როდესაც ვიდეო საშუალებებით გადაღებით გაკონტროლდება შიგნითვე სიები, ამორჩეულთა სიები უკვე პროცესშივე გაკონტროლდება. ეს იქნება პირველი პრეცედენტი, საქმეს არ მოხდა. არა, ვიდეო კიდე ცალკე თემაა, მე ვიდეო ხარ მიხსენებია ჯერ. ის სიები, რომელიც ჩვენს წარმომადგენლებს ხელთ ეჭირებათ და კომისიის წევრებს, ეს იქნება სია იმისთვის, რომ ყურადღება მიაქციონ სამაგიდო სიას და იქ კიდევ მეორე. აი მე ვარ კიდე განმარტავ. ამ შემთხვევაში ვიდეო არაფერ შუაშია. ვარ წარმომადგენელი. ხელში ვიდეო როდის ირთვება, კამერა როდის ირთვება? კამერა როდის ირთვება? რომელშიც აღრიცხული გვაქვს, გამოკითხული გვაქვს ოჯახის წევრებისგან, ვიცით, თქვათ, რომელიმე უბანზე 60, სადღაც შეიძლება 70, სადღაც 100. რომ ეს ადამიანები წლებია იმყოფებიან უცხოეთში და შეუძლებელია, რომ ერთ უბანზე 100 კაციდან, რომელიც წლებია უცხოეთშია, იმ დღეს უბანზე გამოცხადდეს 50, ხომ მეთანხმებით? ამას გავაკონტროლებთ კიდევ დამატებით ყველა იმასთან, რაც სხვა გამი გაკონტროლდება იქ. ეს არის მნიშვნელოვანი. ჩვენ დრო ამოიწურა დავით უსუფაშვილი, რესპუბლიკური პარტიის ლიდერი, ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი და საბურთალოს მაჟორიტარობის კანდიდატი, ამ კოალიციიდან პასუხობდა პოლიტმეტრის შეკითხვებს.